რა პრობლემების წინაშე აყენებს ახალციხის ციხეს მწირი ფინანსები? ეს არის მორალური და ფსიქოლოგიური ტერორი, რომელიც ხორციელდება გიდებზე, რომ თქვენ არ ხართ საჭირო ზამთრის განმავლობაში, თუნდაც წახვიდეთ. რითი ხსნის ციხის ადმინისტრაცია კადრების შემცირებას? საჭიროდ არ აღფრთხილებს ზამთარში და ყოველად ვიღაცამ ფენტაზია აიღო. და რა გეგმები აქვს ახალციხის ყველაზე დიდ ობიექტთან დაკავშირებით ქალაქის მერს? ეს ზუსტად ის დატვირთვა უნდა ციხის ზამთრის, რომ ის იყოს ისტორიული ფიგურების იმ ადამიანების ძეგლები, რომელიც ადამიანს კონკრეტულად დაინტერესებს. უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი.